ჭირსა შიგან გამაგრება, ასრე უნდა ვითქვით კირსა, თავისი საცნობისაგან, ჩავარდების კაცი ჭირსა. ვისაც გაჭირვების ატანა არ შეუძლია, ის დიდი გაჭირვებისთვისაა განწირული. ჟან-ჟაკ რუსოს მახვილი გამონათქვამები, ციტატები, აფორიზმები და ბრძნული სიტყვები. მტერთან მშვიდობის ყიდვა ნიშნავს ახალი ომისთვის მისთვის სახრეების შეძენას. ფული, რომელიც გაქვს, თავისუფლების იარაღია. ფული, რომელსაც დასდევ, დამონების იარაღია. ის კი არ თქვა, რამდენი იცხოვრე, თქვი ის, რისთვის ცხოვრობდი. მოთმინება მწარია, მისი ნაყოფი კი ტკბილი. ყველა ბოროტება უძლურებისგან წარმოიშობა. თავისუფლება იმაში კი არ მდგომარეობს, რომ აკეთო ის, რაც გინდა, არამედ იმაში, რომ არ აკეთო ის, რაც არ გინდა. იცით თუ არა საუკეთესო საშუალება, რომ თქვენი შვილი უბედურად აქციოთ. შეაჩვიეთ იგი, არაფერში მიიღოს უარი. ვინც ფრთხილია პირობების დადებაში, ის უფრო მეტადაა შემსრულებელიც. დაძაბუნებულ სხეულში სულიც დაძაბუნებას იწყებს. მადლიერება ვალია, რომელიც უნდა გადაიხადო, მაგრამ რისი მოლოდინის უფლებაც არავის აქვს. რაც უფრო ნაკლები იციან ადამიანებმა, მით უფრო მეტი ჰგონიათ იციან. საერთოდ კი, ადამიანები, რომლებმაც ცოტა იციან, ბევრს ლაპარაკობენ, ხოლო ისინი კი, რომლებმაც ბევრი იციან, ცოტას ლაპარაკობენ. ერთი საათის მუშაობა უფრო მეტს შეგასწავლის, ვიდრე ერთი დღის განმავლობაში ახსნა. ადამიანი ძალიან ძლიერია, როცა მას უნდა იყოს მხოლოდ ის, რაც არის, და ძალიან სუსტია, როცა მთელ კაცობრიობაზე მაღლა დადგომა სურს. ერთმანეთის რომ გესმოდეთ, რაიმე საერთო უნდა გქონდეთ და რაღაცით უნდა განსხვავდებოდეთ, ერთმანეთი რომ გიყვარდეთ. შეურაცხყოფა მათი საბუთია, ვინც მართალი არ არის. ხალხი ბოროტია, მაგრამ ადამიანი კეთილი. თქვენ ვერ შექმნით ბრძენკაც, თუ ბავშვში სიცელქეს ჩაკლავთ. ცხოვრება თავისთავად არაფერს ნიშნავს, მისი ფასი მის მოხმარებაზეა დამოკიდებული. ჩვენი ნამდვილი მასწავლებლები, გამოცდილება და გრძნობებია. კარგის ცოდნა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ბევრის. წიგნები ადამიანებს იმაზე ლაპარაკს ასწავლის, რაც მათ არ გაეგებათ. დროის კარგი გამოყენება მას კიდევ უფრო ფასდაუდებელს ხდის. მოიწონე და გამოიწერე ჩვენი არხი. ერთად დავეხმაროთ ადამიანებს შეცვალონ საკუთარი სამყარო. შენ ხარ მნიშვნელოვანი.